Ახალი მემარჯვენეების ერთ-ერთმა ლიდერმა მეცხრე არხი ჟურნალისტ დღეს სიტყვი არის შეურაცხყოფა მიაყენა. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის თავმჯდომარე მამუკა კაციტაძე ჩვენი კორესპონდენტის მიერ დასმულა შეკითხვამ გააღიზიანა. ინციდენტამდე ქართული ოცნების წევრმა ზაქარია ქუცნაშვილმა კაციტაძე მიკერძოებაში დაადანაშაულა და არგუმენტად კოალიციის მიერ პროგრამა კარდაკარის ფარგლებში აღმოჩენილი უზუსტობის 25000-იანი განაცხადი დაასახელა. ამის შემდეგ მეცხრე არხი ჟურნალისტმა სიების დაზუსტების კომისიის თავმჯდომარე შეკითხვით მიმართა, თუ რატომ აღმოაჩინა ჩინეს კოალიციის წევრმა მათ მიერ დადებულ სიებში უზუსტავები. პასუხად კაციტადემ კორესპონდენტს უყვირა. Მე კი არ უნდა მომმართოთ, რომ თბილისში მინდა რეგისტრაციაო. თქვენ უნდა მიმართოთ სამოქალაქო რეესტრს. Და ის ადამიანები კომისიას თხოვს. კი, სიაში იყო მცხეთა და დარჩება მცხეთა. სანამ თქვენ განცხადებას არ დაწერთ მცხეთის სამოქალაქო რეესტრში, რომ თბილისში მინდა რეგისტრაციაო. მაგრამ ამას როგორც მინიმუმ წიგნის აკითხვა ჭირდება. მიკროფონის ხელის ჭერის გარდა.